შენ თქვი რომ გავხარ. რომ ქუჩაზე, ხო, სუიციდის. ხო, სუიციდის ქუჩაზე ხარ, ახლა დაოფხი, შუა, შენი ქუჩა, შენ ჩემი ძმა ხარ. ცრიდეს, მინდა რომ ცრიდეს წვიმა, ჩვენ გუშინ მოვკვდით. დაოფხი შუა არის ქუჩა შენი და რელსებს. რელსებს არა აქვთ ხმა, დაგან და დაგან და დაგან. ჩვენ სხვანაირად დაგვაწყვეტენ ნერვებს და მყესებს. და გულებს გვწყვეტენ სხვანაირად დამტკივა მაგრად, რომ ორხით შუა რომ ქუჩაა შენია მარტო. რომ სუიციდის ქუჩა გვქვია, რომ დროსის ხზ გადენს, რომ თებერვალი დამთავრდება, დადგება მარტი და დოდეს კადენ. დაგან დაგან და დოდეს კადენ, აქ ხმა არა აქვთ როგორც ყველგან ისეთი ბორბლებს. რკინის და დგახარ, დღეებს გიჭამს 1000 მახრა. დიდი ხანია წვიმის ნაცვლად ცას გაზდის დორბლი და აქ და ახლა, აქ და ახლა და აქ და ახლა მე მოვალ შენთან, მოგიყვები ორი ძმის იგავს და ორ ხიდ შუა შენს ქუჩაზე, ხო, სუიციდის ქუჩაზეა რელსების რიგი და ვდგავართ ორნი და გვინდა რომ ცრიდეს და ცრიდეს წვიმა. მე ვთქვი რომ გავალ და მოდის კადრი, მოდის წვიმა და მისდევს ძაღლი უსასრულობის პარალელებს ზღვანან რელსებით. მე ახლა ვდგავარ ჩემ ქუჩაზე, ხო, სუიციდის და დოდეს კადენ, დოდეს კადენ და დოდეს კადენ შენ მოხვალ ჩემთან შუაციდან და აქ და ახლა, აქ და ახლა ვიქნებით ორნი. შენ მოხვალ ჩემთან, გამიყინებ, შენ ჩემი ძმა ხარ და ყველა უჯრედს ააკივლებს შეშლილი სიღრმე, ხო, ჩვენი ძვლები გაიტანენ სხვანაირ ექოს და სხვანაირად ჩამორეკავს რელსებზე ზარი და აქ და ახლა, აქ და ახლა და აქ და ახლა ჩვენ სხვანაირი გაგიჟებით. თებერვალს დავხვდით და დავიბზარავთ ნეკნებს, შევქმნით ეპოქას ახალს და ჩვენი მხრები გაიშლება ლანდების რიგად და დაიხრება მაჯები და წვიმები ჩვენი ჩვენ წავალთ ორნი წვიმებიდან და დოდესკადენ დაიწყებს ქოშინს გენეტიკა სივრცის და მკვდრებმა ისროლენ ერთმანეთი დროში ჩვენ ვცოცხლობთ, ვცოცხლობთ და თავებს მერე ვიკლავთ და აქ და ახლა მე სუიციდის ქუჩაზე ვდგავარ და მოდის კადრი, მოდის წვიმა და მისდევს რელსებს დოდესკადენ აქ და ახლა და დოდესკადენ გული გაჩერდა და ფიქრი სუნთქავს. ნიკა, ჩიტები მიყვარს. რა ვიცი, ჩიტის ბუდეში ვცხოვრობ და ალბათ ამიტომ ნიკა ვეღარ მიტევენ ვერსად და კარი ჩაკეტეს. გაბზარული მაქვს ცამდე, რა ვიცი, იმ ქუჩას მარტო არ მიმაკარო, ვითომ ვცხოვრობ და ვითომ ვაკეთებ რაღაცას, მაგრამ მაინც ნამდვილი იქნება ჩემი წასვლა აქედან. მართლა არ ვიცი ამ გზით სად მივალ. 1000 სიკვდილზე რატომ დაკიდეს ყველა ნაბიჯი მზის ბეგურების გაფრენის დროა და ცარიელი როგორც ნიჟარა. ზღვების ხმაურმა რომ მიატოვა ისევ ჩურჩულობ იყოს რაც არის ელი ნიკა ჩიტები მიყვარს. იცი მეც სუნთქვას ვტოვებდი ჩიტის დღიურში. ალბათ საღამოს ისევ იწვიმებს. ალბათ გავალ და სახეს მივუშვებ.